მართლმადიდებელი ეკლესია 30 დეკემბერს მოიხსენიებს წმინდა დანიელ წინასწარმეტყველსა და სამყრმას, ანანიას, აზარიასა და მისაილს. ქრისტეს შობამდე 600 წელს იერუსალიმი ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორმა დაიპყრო. სოლომონის ტაძარი დაანგრია და ხალხი ტყვედ წაასხა. ამის შემდეგ მან დატყვევებულებისაგან ყველაზე გულისხმიერი ჭაბუკები გამოარჩია. მზრუნველები მიუჩინა და მათი ქალდეურ მწიგნობრობაში განსწავლა ბრძანა. მეფემ ყმაწვილებს დაუდგინა ულუფა და ისხვინო, რომელსაც თავად სვამდა. მან ბრძანა, რომ სამიწლიანი წვრთნის შემდეგ წარედგინათ ღრმები მის წინაშე. ეს ყმაწვილები იყვნენ დანიელი, ანანია, აზარია და მისაილი. ჭაბუკები ჭეშმარიტ ღმერთს რომ არ განშორებოდნენ, მკაცრად შემოისხუდეს თავის აცდურისაგან. მხოლოდ მწყანილეულობასა და წყალს ხებულობდნენ, ლოცულობდნენ და ფარულად მოსეს ჯულს ერთგულობდნენ. ღმერთმა დანიელსა და მის სამ მეგობარს უბოძა სიბრძნე. ამასთან ერთად წმინდა დანიელი ყოველგვარი ხილვისა და სიზმრის ახსნის ნიჭითაც დააჯილდოვა. როდესაც სამი წლის შემდეგ მეფემ ჭაბუკები ნახა, მიხვდა მათ გონიერებას და დაიდოვა თავის სამსახურში. ერთხელ, როდესაც მეფის ბრძანებით ანანიამ, აზარიამ და მისაილმა კერპების თაყვანის ცემაზე უარი განაცხადეს, მეფემ მათი გახურებულ ღუმელში დაწვა ბრძანა. ყმები მაშინ სასწაულებრივად უვნებლები გადარჩნენ, რომლის შემდეგაც მეფე მათ ირწმუნა ჭეშმარიტი ღმერთი. ნაბუქოდონოსორის შემდეგ ბაბილონის მეფე გახდა მისი ვაჟი ბალთაზარი. ერთხელ მან ნადიმი გამართა. საღამოზე უაცრად კედელზე გაჩნდა წარწერა, რომლის განმარტებაც მხოლოდ დანიელ წინასწარმეტყველმა შეძლო. მან აუხსნა მეფეს, რომ უფალი მრისხანებდა მის ამპარტავნებაზე და იმაზე, რომ წმინდა სასმისებით სვამდა ღვინოს და კერპებს ადიდებდა. მან უთხრა, რომ კედელზე წერია სიტყვები: „მენე, მენე, თეკელ უფარსინ“, და ეს სიტყვები ასე განიმარტებოდა: „მენე, დაითვალა ღმერთმა შენი სამეფოს თხეები და დაასრულა იგი. თეკელ, სასწორზე აიწონე და მსუბუქი აღმოჩნდი. უფარსინ, გაიყოფა შენი სამეფო და მიდიელებსა და სპარსელებს მიეცე მათ იგი.“ წინასწარმეტყველება იმავე ღამეს აღსრულდა. მეფე მოკლეს და მისი სამეფო მართლაც მიდიელთა მეფე დარიოსმა დაიპყრო. მეფე დარიოსი კერპებს სცემდა თაყვანს, მაგრამ მას ძლიერ უყვარდა წინასწარმეტყველი დანიელი, მისი სიბრძნისა და მაღალი სულიერების გამო. ამიტომ გადაწყვიტა იგი თავის სამეფოში ერთ-ერთ მთავრად დაედგინა. მეფის ბრძანებით მისი ქვეშევრდომები ჯერ წმინდა დანიელს წარუდგენდნენ ხოლმე ანგარიშს, რათა დარიოს დიდი შრომა არ დასჭირვებოდა. ამის შემდეგ მეფემ გადაწყვიტა კეთილგონიერებით გამორჩეული დანიელი სამეფოს მთავრად დაედგინა, მაგრამ სხვა სატრაპებმა მის წინააღმდეგ მზაგრული გეგმა შეიმუშავეს. მათ იცოდნენ, რომ დანიელი ხშირად ლოცულობდა ღმერთის მიმართ, ამიტომ მეფეს თხოვეს გამოეცა ბრძანება, რომლითაც 30 დღის განმავლობაში აიკრძალებოდა ღმერთის ან კაცის მიმართ რაიმეს თხოვნა გარდა მეფისა. ხოლო ვინც ამ ბრძანებას არ შეასრულებდა, ლომების ბუნაგში ჩაგდებით დაიშჯებოდა. მეფემ არ იცოდა ამ თხოვნის ნამდვილი მიზეზი და დაეთანხმა. წმინდა დანიელი არ წყვეტდა ღმერთის მიმართ ლოცვას, რომლითაც ღებულობდა ძალას, ნუგეშსა და კურთხევას. ერთხელ ჩასაფრებულები წმინდანს სწორედ ლოცვის დროს დაადგნენ თავს და მეფეს უთხრეს, რომ დანიელი მის ბრძანებას არაფრად აკდებდა. მაშინ მეფემ ბრძანა იგი ლომის ხაროში ჩაეგდოთ და თან უთხრა: „შენი ღმერთი, რომელსაც ემსახურები, გადაგარჩენსო.“ დამწუხრებულმა მეფემ მეორე დღეს მიაკითხა და ნახა, რომ წინასწარმეტყველი დანიელი მართლაც ცოცხალი და უვნებელი იყო. ამ ამბავმა დარიუსი დიდად გაახარა. ამის შემდეგ მეფემ ეპისტოლეები დაწერა და თავის სამეფოს ყველა კუთხეში გაგზავნა და ბრძანა, რომ ეღიარებინათ ჭეშმარიტი ღმერთი. საქართველოს შემოქმედ ხელოვანთა კავშირმა Golden Art Holding-ი ყოველწლიური საზეიმო ღონისძიება დაჯილდოვების ცერემონიალი სოფლის მაშენებელი 2016 კლუბ ტრიუმფში გამართა. საღამოს ტრადიციულად ხელოვნების, კულტურის, სპორტისა და სხვადასხვა სფეროს ცნობილი წარმომადგენლები, წარმატებული ბიზნეს კომპანიები, სახელმწიფო სტრუქტურები და მედიის წარმომადგენლები დაჯილდოვდნენ. ხელოვანთა კავშირის რჩეული სხვა ნომინანტებთან ერთად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებაც გახდა. ტელევიზიის სამ გადაცემას განთიადი შუადღე ერთსულოვნებაზე და სიახლენი სპეციალური სიგელები და მთავარი ჯილდო პროექტის სიმბოლო გადაეცა. ჩვენი ტელევიზია დაარსებულია მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით და მას ხელმძღვანელობს უშუალოდ ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრე და იმთავით ტელევიზიის დაარსების მიზანი იყო ერის აღმშენებლობაში ჩვენ ჩვენი
სიტყვა გვეთქვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზოგადად ჩვენი ტელევიზიის დაარსება, მოგეხსენებათ რა ეპოქაში ვცხოვრობთ, საყოველთაო სულიერი კრიზისისა და ეროვნული ღირებულებების გადაფასების ეპოქაში და როდესაც კომპანია გაჯილდოვებს სწორედ აი ამ სტატუსით, რაც იმ თავითვე იყო ჩვენი ტელევიზიის დაარსების მიზანი, ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია, დიდი პასუხისმგებლობაა და ამავე დროს ძალიან დიდი პატივი. აი ასეთი პროექტები კიდევ ერთხელ გვაძლევს ჩვენ ყველას იმის საშუალებას საქართველოში მაცხოვრებლებს, რომ ვიფიქროთ, რომ საქართველო არათუ გადარჩება, გადარჩენილიც არის და უამრავი კომპანიაა, უამრავი ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში პროდუქტების გამოსაშვება და გასაუმჯობესებლად იღებს. მით უმეტეს, რომ ეს ოჯახი, ზაზა ალექსის და ინგა ალექსის ოჯახი, ესენი არიან უნიჭიერესი ხალხი, აი ახლა ზაზას ხმაგესმით, უნიჭიერესი ხალხი და სწორედ აი ნიჭიერ საღამოებს თავაზობენ. არ შეიძლება უღალატო ამ საღამოს. მე მგონი, ყველა ვისაც პატრიოტიზმის ცოტა ისეთი მაღალი გზნობა აქვს, ყველა უნდა მოვიდეს ამ საღამოზე. მადლობელი ვარ მე, იმიტომ რომ ნომინანტი ვარ. ანუ როგორც გმირი мама, როგორც კინოში გაწეული და თეატრში გაწეული წვლილისთვის, სოფლის ამაგდარის წოდება ალბათ მომენიჭება, ნომინანტი ვარ და 60 წლისთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხდები 60 წლის. დაჯილდოვების ცერემონიალს სოფლის მაშენებელი უკვე 15 წლის ისტორია აქვს. პროექტის მიზანია გამოავლინოს ის წარმატებული სახელმწიფო პროექტები, რეიტინგული და მაღალპროფესიონალური მედია კომპანიები, საგამანათლებლო სტრუქტურები და ბიზნეს კომპანიები, რომლებმაც წლის განმავლობაში წვლილი შეიტანეს კულტურის, ხელოვნების, სპორტისა და სოციალური პროექტების მხარდაჭერის საქმეში. ამასთანავე აქტიური როლი ითამაშეს ქვეყნის პოზიტიური განვითარების კუთხით. ეს ღონისძიება, რომელსაც ჰქვია ერის მოამაგეთა დაჯილდოების მე-15 ცერემონიალი, ემსახურება ერის ქვეყნის ინტერესებს, ანუ იმ ადამიანებს, იმ კომპანიებს, იმ სახელმწიფო პროექტებს, იმ მედია ნომინანტების გამოვლენას, ვინც სპორტის, ხელოვნებისა და კულტურის გვერდით დგას, მათ მხარდაჭერას ახორციელებს და სოციალურად განსაკუთრებით აქტუალურია. ცერემონიალი ტრადიციულად წინა საახალწლო დღეებში სადღესასწაულო სუფრისა და ცნობილი შემსრულებლების მუსიკალური კომპოზიციების თანხლებით იმართება. სოფლის მეურნეობის მინისტრმა მედიის წარმომადგენლებს აგრარული დარგის განვითარების 2017 წლის პრიორიტეტები წარუდგინა. როგორც ლევან დავითაშვილმა აღნიშნა, კონკურენტუნარიანი სასოფლო სამეურნეო სექტორის განვითარებისთვის სამინისტრო ხელშეუწყობს პროდუქციის საექსპორტო პოტენციალის მაქსიმალურ გამოყენებას და დონის ამაღლებას თვითუზრუნველყოფს. უწყება მიზნის მისაღწევა შემდეგი ამოცანები დაისახა: პროდუქტის ეფექტიანობის გაზრდა, მოსავლის აღების ტექნოლოგიების განვითარება, მოდერნიზაცია, საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა, ფერმერთა ცოდნის ამაღლება და საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია. პრიორიტეტი იქნება სახელმწიფოს დახმარების პროგრამების შენარჩუნება იმისთვის, რომ ჩვენ გავზარდოთ ერთისკრიმ წარმოებლურობა, გავზარდოთ წარმადობა, გავზარდოთ ექსპორტი ქართული სასურსათო პროდუქციის, იმისთვის, რომ ჩვენ მეტი თანხის გენერირება მოახდინოთ ჩვენს ეკონომიკაში, მეტი ვალუტის შემოდინება მოხდეს საქართველოში, სწორედ და აგროსასურსათო სექტორი იყოს კონტრიბუტორი საქართველოს ეკონომიკის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი მიმდინარეობდეს ინკლუზიურად, იმის ფონზე, რომ იზრდებოდეს შემოსავლები თითოეული ფერმერის, თითოეული მეწარმის, რომელიც ჩართულია ამ მთლიან ღირებულებათა ჯაჭვში. რომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა წარმატებული საქმიანობისთვის საქართველოს მასშტაბით მომუშავე 16 სოციალური მუშაკი და სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლები დააჯილდოვა. დავით სერგეენკომ უწყებასთან წარმატებული თანამშრომლობისთვის სიგელები პარტნიორ ორგანიზაციებსაც გადასცა. მინისტრმა თითოეულ მათგანს მადლობა გადაუხადა და დამდეგი 2017 წელი მიულოცა. დღეს ჰქონდა პატივი, რომ მადლობა გადაგვეხადა და მცირედი სამახსოვრო მადლობის სიგელები დაგვერიგებია, როგორც სისტემაში მომუშავე გამორჩეული თანამშრომლებისათვის, სოციალური მუშაკობისთვის, ვისაც აი მართლაც გამორჩეული შედეგები ჰქონდა, ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციებისთვის, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების. მათთან თანამშრომლობა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ნებისმიერი ქვეყნის, მათ შორის საქართველოსათვისაც, აქტუალური სოციალური პრობლემები იყოს ეფექტურად მართული. ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ბავშვთა კეთილდღეობის მიმართულებით და ერთ-ერთი ძირითადი საქმიანობა და ინსტიტუციონალური
კანალიზაციის ხელშეწყობა და სერვისების განვითარება საქართველოში. Олимпиада Эверестис ригит მე-15 сезонის გამარჯვებულების ფინაობა ცნობილია. წარმატებული მოსწავლეები სასტუმრო თბილისი მარიოჩი დააჯილდოვეს. მათემატიკის ყველაზე კარგად მცოდნეებს ღონისძიების ორგანიზატორებმა სხვადასხვა ფასიანი საჩუქარი და სიგელები გადასცეს. აღნიშნული ოლიმპიადა მთელი ქვეყნის მასშტაბით იმართება და მასში მონაწილეობას 16000 ბავშვი იღებს. მოსწავლეებთან ერთად სამახსოვრო პრიზები მასწავლებლებსაც გადაეცათ. როგორც საღამოზე გახდა ცნობილი პროექტში მონაწილეობა წელს პირველად გალის რაიონის სკოლების ახსნა დალებმაც მიიღეს. Არ არსებობს ამოცანა, რომელიც ბავშვი მა ვერ ამოხსნა. ძალიან კარგია, ძალიან სასიხარულოა. ყოველთვის ფინალში ჩვენ ვცდილობთ, რომ საკმაოდ რთული ამოცანები იყოს, ოღონდ არასდროს რა თქმა უნდა პროგრამას, მაგრამ ბავშვები მაინც ძლებენ. Და ყოველთვის ისეთ შედეგს დებენ, რომელსაც ნამდვილად არ ველოდებით ხოლმე. ოლიმპიადა ზოგადად ემსახურება ბავშვებში мотиваციის ამაღლებას. ბავშვებიდან მიყვარს მათემატიკა, ძლიერი ამოცანებს. ევერესტის ამოცანები მომწონს, იმიტომ რომ არის უფრო მეტი ლოგიკა და უფრო ამიტომ კარგია.